საჯარო არა ვარ. თქვენი აბა რას ვინ გითხრათ? აბა რას ვინ გითხრათ? ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ და ბიზნესმენი ვარ, არაფერი საჯარო არა. მოვიაზრები მე კანდიდატად. აი რას მიღებ ბიჭო, ვერ მიცნობ თუ რას მიღებ? არ არის. აბა რა გინდა, რას მიღებ, აბა? რა გინდა ვერ გა. რომ მიღებ ვერ მიცნობ თუ რატო მიღებ, გეუბნები? ხო, ყველას ვიცნობ, რა, მე რატო მიღებ რა? საიდან რატო მიღებ? ლაპარაკობ და გიღებ. რას ლაპარაკობ? რა დახედე. ეს რა შეიძლება? არ შეიძლება, ასე. არ შეიძლება რას მიღებ, აბა რომ მიღებ? და თუ არა ხართ წარდგენილი. ხო, დაპირებებთ რა, საიდან აბა რას დაპირდი, მიხარია? რა რატო რას დაპირდი? ქუჩას გაგიკეთებთო. ვინ გითხრა? აი ეხლა მოდი კითხე მაშინ. მთავრობა მოგებია. მე დავპირდი ვინმეს რამე ეხლა ხა? დავპირდი ვინმეს? მისცა ხალხს დაპირებები და სხვათა შორის მარტო აქ არ მისცა, მაგი ასე დადის და ყველგან პირდება და შეგიძლიათ გადაამოწმოთ ინფორმაციები თქვენს და ყველას მივიდეს და შევიდნენ სოფლებში და როგორ პირდება და როგორ აკეთებს მაგი და რა ფერი ეხმარება ხალხს და რა უფლებით ეხმარება, ჩვენ მაგი თვითონ ვერ ამოვხსენით ჯერჯერობით და ალბათ გაირკვევა ნელ-ნელა ყველაფერი. დაპირებით დაპირდა, აქაც დაპირდა და სხვაგანაც პირდება.